არ ახვიდებ, გაგავწნებ, გამარჯობათ, ვსო. ესე იგი, კოკი ჩამოვიყვანე. ჩიტს უყურებ. კოკი ჩამოვიყვანე, სახლი ისუქენი დაულაგე, საჭმელი დაუყარე. ხო და ის პატარა დებილები დიდიც. დიდი როგორ აი ის სერი ფერის. ეხა ერთიც არ, ეხა იმას გონია რომ ისე ვიქ ის გეხვეწები შეხვედრით. აჰ, გასწორდა, ჩამოვიდა. მანქანაზე იყო გადაწელი. რა თქმა უნდა გრილა და ეს ჩემი საყვარელი ადგილია დილაობით, როდესაც ჯერ ყველას ძინავს. ავად დავლიე და არაფერს არ ვაკეთებ, უბრალოდ ვზივარ და დილის მადლით ვტკბები. კარგად მეძინა. 3-ის 20 წუთზე დავიძინე და 7-ის ნახევარზე გავეღვიძე. ესე იგი, გუშინ მთელი დღის მანძილზე აკეთებდნენ გაყვანილობას აბანოში. თითქოს ისეთი არაფერი. მაგრამ ეს არა, ანუ კაპიტალურად გააკეთეს მსხვილი ტრუბებით, ნახე ეგ ძველი ტრუბები სულ მოხსნეს. აი ესე. სარეცხი გამოვიტანე და ისინი ნახე რა დღეში არიან სარეცხად. აი იქ არის გასარეცხი ფარდა, აი ეს და წუხელ მანდ ეძინათ. ვინ არის ჩემი ლამაზი? ჩემი სიხარული ვინ არის? კოკი. კოკი. ხო იცი რომ შენ თავს არავის დავაჩაგრინებ ბიჭო. კოკი. ხო ხარ ჩემი ლამაზი კოკი? ბიჭო. აი იქაც უყრი ხოლმე საჭმელს. იქაც ხო აქვს? აი იქ, აქ წყალი. აქაც ვუყრი ხოლმე საჭმელს, რომ იქ რაცა აქვს სამი დღე ყოფნის. ხო და მერე ხან რო არ დამავიწყდეს ხოლმე და რაღაცა ეს უყიდე წყლისთვის. ინკუბატორი, ნახე უკვე ჩაცკინტლა ბიჭმა. ხო და დილით მოკლედ ამ საქმეებს მივყევით. ხო და რაზე ვამბობ, რატო დავიძინე გვიან? მთელი დღის მანძილზე ხო არ ქონდათ ნაჭამი ბიჭებს და აი ერთმანეთს ეყუდებოდნენ. არც არაფერი არ ჭამთ, ჯერ მოვრჩეთ, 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 მოვრჩეთო და რომელ საათამდე გაისაქნეს და არ გავუშ მერე, ვანო მუნდა წავიდეო მე ისავ სახლში. მელოდებიო, კი ისა იმას შვება ხოლმე ბავშვებთან, თეოსთან. მაგრამ მეთქი შანსი არ არის, ლაშამაც არ გავუშვებ, მოდი საჭმელი ვჭამოთ რასამ. ხო და აქ ანუ იქ თუ იქ ხო გააკეთეს გაყვანილობა და შესაბამისად აქაც სარეცხის მანქანის რაკოინასთან, ანუ კრანი ხო მიდგა იმის ყველაფერი შეცვალეს, ანუ ჩვეულებრივ აქაც მოხდა ნახვრეტების გაფართოება რა, სანგრევით და გეგონება რემონტი გააკეთესო, ისეთ დღეში იყო აქ, რომ სანამ ბოლო წერტილები გააკეთეს ბიჭებმა, მე გაუმასპინძლდი, ჭამეს დალიეს, დაისვენეს. ხო და ერთი პირობა კი დამითანხმა ლაშამ, რომ იყოს და ხვალე გააკეთეო ეგ. ანუ მთელი დღის მანძილზე წყალი არ გვქონდა, იმიტომ რომ ანუ გათიშული იყო რა, ახალ გაყვანილობას ხო აკეთებდნენ და აი ხალათები შევყარე ჩემი, მიხვდებით მწვანე ხალათის გარეშე რო ვარ. ჩვენი ხალათები შევყარე და აი რო დაიწყო რეცვა, მაშინ გავთიშე რა, მაშინ დაპაუზდა მანქანა და ღამე გავაგრძელე 12 საათზე მაგისი რეცვა. შიგ მეთქი არ დავტოვე ამდენი ხანი წყალი სარეცხის მანქანაში და. მერე ისა ეს ხო ნანგრევები, ის დრაკონინა გამოწეული რაღაცა და კაი დაანებე თავი ლაშა. მეც მიველი ბიჭებთან ერთად დავჯექი. კაი ცივი ერთი ჭიქა ლუდი მივირთვი და არ მიყვარს ზოგადად აი ლუდი რო აი ისე რო სვავენ ხოლმე რა და ის ღიდალი. აი ერთ ჭიქას მოწყურებულად ვსვამ. ეგ არის მთავრდება. მერე აღარ მსიამოვნებს. ცოტა საჭმელი შევჭამე მეც. მერე ეს ყაზბეგი იყო მე მგონი და საკმაოდ ალკოჰოლის შემცველი იყო. შემადგენლობაში ეწყობა. ხო და მერე ჩემ თავს ვუთხარი, ადე მანან, მაინც უნდა იბანაო. ბარემ ადექი და ეს რაღაცა საგიჟე დაალაგე. ხო და გამოვგავე ჯერ, მარტო იმას ავიღებ. მე რო გამოვგავე, მივხვდი რომ დალაგება არ იყო. მერე გამოვწმინდე. მერე ჭურჭელი შევალაგე, მერე რაც დასარეცხი ის დავრეცხე, მერე ის გავხეხე, მერე გაზი გავხეხე, მერე წვავი გავხეხე, მერე კუხნები ჩამოვწმინდე. აი გაგამწარებ რომ მოხვიდე. ეხა ეს ამას ავიწყდება რომ შიგადაშიგ. მოდი აქ უყურე უყურე. აქ მე ტყუილად ვარ თუ მიხატული ვარ. ეხა კრუგი დამარტყა რომ ქცე, უკან მიტრიალდი ეხა ჩქარა. გუშინდელ ორ ლაწირაკო შენ ეს 5 წელია ჩემთან არის. არა ჩემო სიცოცხლე. შენ გონია რომ ვინმეს დავაჩაგრინებ შენ თავს, ჩემი ბიჭი. იცი როგორ მიყვარხარ კოკი? შენ ჩემი სიხარული ხარ ბიჭუ. ბიჭუ, ძალიან ლამაზო ბიჭუ. გაგწეწო. თამაშობენ ისინი. ხო და ზუსტად რაღაცა 2.5 იყო თუ რაღაცა რომ დავამთავრე და გამოვბურე კარები და მერე შევედი აბანოში. მე რა ბედნიერი ვიყავი, წუხე რო ვწვებოდი, 3.5 ხდებოდა რა. რომ აი ვიცოდი რომ ხვალე რო ამ კარებს შევაღებდი, ყველაფერი სუფთა იქნებოდა და ეხლა რო არა მაქვს დასალაგებელი. ეხლა არის 8 საათი ზუსტად. ეხლა მე კიდე სიგრილეში ვზივარ, მაგრამ ვგრძნობ უკვე, რომ წამოიღო ის, რაც დღეს უნდა იყოს ის საშინელი სიცხე ალბათ. დღის განმავლობაში არაფერს არ გავაკეთებ. თუ წყალი მოვიდეს სარეცხს დავრეცხავ მარტო და იმ ჩემს ახლუკას შევღებავ. და დაცლას თუ რაღაც არის მოთახის დაცლას, გუშინ ის რაღაცა ნაწილი ხო ისევ ქენ ჩავყარე ჩემოდნებში და აქ უნდა მოვიფიქრო რა, ან ტახტზე არაფერი არ დამეტევა. საწოლს დავდგავ ალბათ გუშინ რაც ვთქვი და იმაზე ავაშენებ ყველაფერს და მეშინია წვიმის, რომ მიასხავს. მაგრამ რაღაცას მივაფარებ თუ ისეთი წვიმა იქნება, რომ იქ-იქიდან შემოასხს რა, რა ვიცი რა ეხა იქნება წვიმა, მაგრამ რას იზამ. ხო და თუ რაღაცა მაგასაც საღამოზე ვიზამ. ასე რომ დღის მანძილზე შევეცდები, რომ შემოქმედებითად სიგრილეში ვიჯდე. იმ სახლს, ხო, თემუზე მინდა რომ გამოვიწერო სხვათა შორის ეგრეთ წოდებული ზანზალაკები როა. დამჭირდება ამ ქარის ზარისთვის, იმიტომ რომ მარტო ამ ერთის გაკეთებას არ ვაპირებ. აი მე ხათოს მოუწერი ადე მანო მანჩო სანამ დაცხება მოასწარი საქმის გაკეთებაო. დილა მშვიდობის ხათო. სხვათა შორის ადრე შემხვდა, მაგრამ არ მიმექცევია ყურადღება. ვაიმე, ეხა რადგან ვაპირებ, რომ მსგავსი რაღაცეები გავაკეთო. ის არის დამჭირდება. როგორ უნდა ჩავწერო ზანზალაკები? მე მარტო ეგ ზანზალაკები ქარის, მე მარტო ეგ მახსენდება. ეს იყიდება თვითონ. 10 ცალი, ნახე. აი ესეთი, რა შუქი მაქვს ჩაწეული. ტელეფონში ძალიან მკაცრად ვაკონტროლებ მე შუქს, სინათლეს. აი რო ღამდება უკვე სრულიად ვუწევ, იმიტომ რომ ჩემთვის ბატარეას დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო იცით? ანუ 10 ცალიანი შეკვრა ღირს ლარი და რაღაცა. ამას თავისი ძუა და რაღაცები. მოკლედ ესეთი რაღაცები უნდა გამოვიწერო. აი ნახე მოყვება თავისი ისინი. ხო, სხვათა შორის მასეთ რაღაცაზე კიდია ის, ესეთ თოკზე. და არ მახსოვს 5 წელია რაც კიდია მზეზე და წვიმაში და რაღაცა და იდეალურია. და მინდა კიდე რომ ანუ ხმას რო გამოსცემს ბურთები როა. ესენი ერთმანეთს რომ მიეჯახება კი. მაგრამ ფერადი არ მინდა მე. აი ვერცხლისფერი რო იყოს კიდე შეიძლება. ნახე ვერცხლისფერებიც არის. აუ ამ ჩიტის ხმაზე ვგიჟდები. გუშინ დალაგების პროცესში ვიპოვე ერთი ბლოკნოტი, რვეული, ასე ვთქვათ, ბლოკნოტი უფრო პატარა. რამაც აი ეს ჩემი ჩანაფიქრი, რომ რაღაცის დაწერა რომ მინდა, ის ვქნა. და ყველაზე კაი დრო არის მაგისთვის, ანუ მე ზოგადად ამას მერე ვნახავ რა ეხლა თქვენთან ერთად. უი, 12 ლარი ღირს 4 ცალი. ეს ძვირია. ანუ ზოგადად კითხვაც და ეგეთი რაღაცა, აი კინოსაც რო ვუყურებ. აი ელემენტარული კინოს რო ვუყურებ. აი ვიღაცა გაივლის, გამოივლის, ლაპარაკობენ რაღაცა, აი მენგრევა მყუდროება. ოღონდ მართლა აი მენგრევა, ანუ უბრალოდ სერელედ ვუყურებ, ვერც იმკენ კინოდან ვიღებ ემოციას, მე ვერც მე გამოვხატავ ემოციას. ასევეა წიგნი მით უმეტეს. წიგნს თუ ვკითხულობ, აი ჯერ ხო ისედაც არავინ არ უნდა იაროს, ანუ კინოს ყურებისას თუ რამე მაინტერესებს. წიგნს თუ ვკითხულობ, უბრალოდ აი ჩიტიც არ უნდა ჭიკჭიკებდეს გადატანითი მნიშვნელობით რა, იმიტომ რომ აი ვერ იმ სამყაროს ვერ წარმოვიდგენ. აი ძალიან მყუდრო გარემო უნდა შევუქმნა ჩემ თავს, რომ ის ემოცია მივიღო. ასევე ვარ წერასთან დაკავშირებით. ადრე ბევრ ჩანახატებს ვაკეთებდი ხოლმე. და ძალიან მიყვარდა ის. ხო და ეს ბლოკნოტი რო თუ რვეული რო დავინახე, მომინდა. ხო და ანუ ეგ გარემო არ მექნება მე ეხლა, ხო, რომ აი რაღაცა სიწყნარე იყოს, როგორ არ არის ეხლა ძალიან იდეალურ გარემოში ვცხოვრობ, მაგრამ აი მოდი ერთი წინადადება დავწერო, წავიდე საჭმელი გავაკეთო, ან ეგეთი რაღაცას ვამბობ რა. აი ეს პერიოდი უნდა ვუპოვო ჩემს თავს, იმიტომ რომ დღის განმავლობაში ეგ არ ხდება, ეგ პერიოდი უნდა ვუპოვო ჩემს თავს, რომ ანუ აი ძილის წინ, თუნდაც 1 საათი აივანზე, ყველას რო სძინავ, თუნდაც პირველიდან 2 საათამდე და რაღაცა, რომ აი ეს დავუწესო ჩემს თავს და ვნახოთ აბა იქნებ ეს დღეს გავაკეთო. თან ყველაზე კარგი იყო, სანამ იმ ბლოკნოტამდე მივიდოდი, გუშინ ვიდეოში რო ვალაგებდი და სურათები რო ვიპოვეთ და მე და ბარბარე რო ვათვალიერებდით, მერე ვიდეო რო გავთიშე, მაგის შემდეგაც გავაგრძელეთ ჩვენ სურათების დათვალიერება და აი იმდენად მომინდა ეს გამეკეთებინა, რომ რა იყოს. მერე ბლოკნოტის პოვნის შემდეგ და რაღაცა უნდა ვქნა, მოკლედ მინდა რომ მაგითაც დავყავდე, იმიტომ რომ მინდა აი ხო იცი რა აი რაღაცის გამოხატვა რო გინდა აი ეგ. მე ეს როგორ მაქვს დასავარცხნი თავი. მაგრამ ყველაზე ძალიან მომწონს ხოლმე აი ესე რომ მოვსვამე დასავარცხნად გაწეწილი. არ არსად რო არ მივდივარ, აი ესე დღეს მინდა მამიდასთან ჩავირბინო, იქნებ საღამოსკენ რომ მოვრჩებით რაღაცებს მოვახერხოთ და ვინახულო. ხო და ეს მოდი მოდი. აუ წერტილა არის აქ და იცი მეც ამყავ. მაშ და ბეტის უყურებთ იქ რო წერტილა, აი მეც მყავს წერტილა განახოთ. ამას მართლა წერტილა ქვია. ის ნახეთ ხალხო. რა არის დედი, რა არის, სად გამოივლი ხოლმე ჰა? რა არის ბიჭო? ეს არის ჩემი ბიჭი. აი ნახეთ ხალხნო. ეს ჩემი სიცოცხლეა. პატარა ფეფუცები რო აქვს. პატარა საყვარლობები რო აქვს. დედი. მოდი. ვინ გაგაბრაზა, დე? ჩემთან მოხველი რომ ამბები მომიტანო? შენ ვინ გაგაბრაზა სიხარული? შენ არ იცი ან მერე რომ შენ ერთი გიჟი დედა გყავ? ჰა? დედა მეორე დედა ხო გყავ შენ? წავიდე ხა გავამწარო ყველა, ვინ გაგაბრაზა ჩემო წერტილო? ჩემო სიხარული, ვინ? მაგ ჩიტს ვერ გაჭმევ, ტყუილა მოხვედი. ალა, ჩემო ლამაზო, ეგ ჩიტი იცი პენზის არის. 100ჯერ დიდია შენზე, ჩემო სიცოცხლე. შენ იცი როგორ მიყვარ კაი? შენ იცი როგორ მიყვარ ხარ? აი მე ვინ მიყვარს ძალიან, აბა? ვინ მიყვარს? აი მე რა საყვარელი ხარ? არ ვიცი რამდენად ეტყობა, მაგრამ იცი რა სიცოცხლეა, შევჭამ ამას, შევჭამ. შენ ჩემი წერტილი ხარ, ბიჭო. ესე ჩანს. შენ ჩემი პატარა წერტილი ხარ, დე. არ გაგიშვებ, ხო იცი რო არ გაგიშვებ, ხო იცი რო არ გაგიშვებ. შენ, დიახ. ვინ მიყვარს ძალიან? შენა, ხო? არ არის ისეთი დიდი, რომ ეს ჩავეხუტო და ესე ვაუბედურებ. როდის გაიზრდები ჩემ? წადი ხა მეორე იმას დაუძახე, პანდას დაუძახე, მოვიდეს. მიდი, წადი. მოდის, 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 მოდის. ბოლომდე არ მენდობიან რა სასისხრები არიან, იცი არ მოდი თორე გაგამწარებ აქ. ისევ ეს მოვიდა. ფშუ. ნუ შენ გენაცვალე ბიჭო, ისევ შენ რომ მოხვედი, ისევ შენ რომ მოხვედი, ჩემო პატარა ბიჭო. ეს პატარა ბიჭი არის, უყვარს მოფერება, ვაიმე ისე უყვარს. ისეთი კნუტი არის. ვაიმე რა საცოდავია ღმერთო, ისეთი საწყალი სახე აქვს. ცადე, ერთმა გადავიწიო თორე დამცხა. ისეთი საცოდავი სახე აქვს ამბავს. სარეცხზე დაწვა ისეთი კატა და გული გაუფეთქეს. ნახეთ. თვალები ხო ეტყობა. ვაიმე. ამას აქვს დიდი ბეწვი. ისინი ჩვეულებრივები არიან. ეს ნახე. ეს ნახე. არც ერთ კატას არ გავაჩუქებთ. სამივენი ჩემთან რჩებიან. არ წახვიდე. არ წახვიდე, გაგიჟდები რომ წახვიდე. ვაიმე ჩემო სიცოცხლე, ჩემო სიხარულო. ვაიმე, ვაიმე ეს რა ბეწვები გაქვს ბიჭო, შეგ ჭამ რა. ვაიმე რა პატარა ხარ. ვაიმე რა საყვარელია ღმერთო. აი მიყვარხარ ძალიან. ჩემო სიცოცხლე. შეგჭამ. მერე ავუშენოთ ერთად ცოტა დიდი სახლი. რამდენიმე განყოფილებიანი, იმიტომ რომ ზამთარში დასჭირდება ამ სამივეს და იმ ორს. იმედია ლაშა გაგვიგებს და ჩვენ არ გაგვყრის მაგის მაგივრად. ვაიმე დედა. გუშინ TikTok-ის ლაივს ვაპირებდი, იმიტომ რომ მე ხო ვთქვი რომ სახლს რო გავაკეთებ, მაშინ ჩავრთავ მერე, მაგრამ რა ლაივი ხალხო თავზე მეყარა ისინი, რა ქვია იგი სანგრევი და ის რაღაცეები. ყველაზე კარგი რა იყო, იცი? აი მოვრჩითო. აბა ეხა წყალი გავატაროთო და ერთ ადგილას გაასხა. და რომ ნახეს თვითონვე გაუკვირდათ, რომ ეს როგორ გავაკეთეთო, ანუ საერთოდ არ იყო მიდუღებული. იმ პლასმასის ის როა, ხო იცი, სპეციალური უთო. რომელს ეგონა ეხა რო ქუცვი ქარები. დილას რო ავდექი და ჩავიცვი, იმდენად გრილოდა, ტასძენ რო ჩავიცვი. ის მიქნდა და თან რო აქ ავზივარ ხოლმე, აი იმ ადგილას ვზივარ ალბათ საათზე მეტია. ვსვამ ყავას, ვსქროლავ TikTok-ს და ვუყურებ კატებს. ეს ჩემთვის იდეალური გარემოა.. დღეს 19 18-ია. 18 ივლისი. პარალელურად იოვანეს ჩანთები მაგ გასამზადებელი ხვალ მიდის. თუ ზე ეგ? მე 19 მითხრა. 19-ში საღამოს თუ 20-ში დილით. მოკლედ ხვალე უნდა გავამზადო, ან დღეს. ვერ ვფიქრობ კიდე. იოანეს წასვლის მომენტს ვერ ვფიქრობ კიდე. ძალიან მეშინია თვითმფრინავის, მაგრამ დიდი სიამოვნებით გავრისკავდი ერთხელ და დიდი სიამოვნებით გადავიღებდი თვითმფრინავის ციდან კადრებს. ძალიან, ანუ ეგეთები ხო არის და შეგიძლია გამოიყენო და რაღაცა, მაგრამ ეხა გამოიყენო რაში ვიყენებ მე ეხა ეგეთ კადრებს, მაგრამ ისე ან შენი რო იქნება მაგარია. ხო კი რატო არ ჭამ საჭმელს? ხალხმა გაიღვიძა და იქოქა მანქანები. აუ, მანქანებზე გამახსენდა. რას უშვებიან ამ ახალი კანონი რომ მიუღიათ ეს რაღაცა დიდ ხმას რო გამოსცემს მანქანები, აი ეს სპორტული მანქანების სტილში როა უფრო. და რო ართმევენ და აჯარიმებენ. ერთ მხრივ კარგია. იმიტომ რომ აქ მანქანები არიან რამდენიმე, რომლებიც დადიან, აი ღამე 3 საათზე შეუძლიათ გაიარონ, აი სპორტულ მანქანებს რო ხმა აქვს. და ზოგი, როგორც ვიცი, სპეციალურად ჭრის გრუჩიტელს თუ რაღაც, ხო მაგას ეძახიან, რომ ასეთი ხმა ჰქონდეს. ერთი ვიცი, არ მახსოვს ვინა თქვა, ნუ გადაჭრილი ჰქონდა გრუჩიტელი, იმიტომ რომ ხმა ჰქონოდა ესეთი ბღუილა რაღაცა სპორტული მანქანის. ჯერ რა სიამოვნებას გრძნობენ ვერ ვხვდები. ნუ ალბათ მე ვერ მივხვდები, ვისაც არა აქვს ესეთ და მანქანებთან ესეთი კარგი ურთიერთობა. ხო და ტეხას მოტორზე გავლა უწევდა და ადგა და მიასვარკავეს ისევ და რო გაატარა ტეხას მოტორზე მოხსნა. არ მახსოვს ვიღაცაზე ამბობდა. ერთ მხრივ კარგია ეგ, რომ ხალხი დაისვენებს. მე რა მიჭირს ეხლა სოფელში და რა გვიჭირს, თუმცა აი სადაც ეხლა გზის პირას კი ვცხოვრობ, მაგრამ ეს უკვე ცენტრალური გზა არის, მაგრამ უფრო ქვემოთა მხარეა ცენტრალური გზა რა, სადაც რა ვიცი, სულ მოძრაობაა. ეს კიდე ნახევარსოფლისკენ მიდის. თორე არიან, რომ აწუხებენ ხალხს. და მით უმეტეს თბილისში რა ხდება საშინელება. მაგრამ გუშინ წავაწყდი ვიდეოებს, რამდენიმე ვიდეოს, რომ ანუ მანქანა უნდა იყოს ქარხნულად დამზადებული, არც გადაკეთებული, არც დამატებული არაფერი. გუშინ ბევრ ვიდეოს წავაწყდი, რომ ქარხნულად გამოშვებული მანქანებიც კი ჩამოართვეს და წაიყვანეს, იმიტომ რომ რაღაცა ორი მაღუჟი, რაღაცას, ანუ და ანუ ესენი ამბობდნენ, რომ არა, არაფერი არ დაგვიმატებია, ანუ როგორც ჩამოვიდა და განბაჟება გავაკეთეთ, მასეთივე გვაქვს დატოვებული, მაგრამ ჩამოგვართვეს. ხო და რა ვიცი, აი ეხა მაგ მხრივ ცუდი არის. ჯარიმას ახდევინებენ, საჯარიმოზე გადაყავთ ვაიმე, ყველაფერი გაჭრილი მაქვს. საჯარიმოზე გადაყავთ. და პლუს გოგო არ გადაღარნა ეგა. ახდევ იმას 30 ქულას ართმევენ მართვის მოწმობიდან. ხო, ეს ისევ მე მეკავება, ნახეთ. ვერ ვიგებ რა არის. აი ნაკმენივით არის, მაგრამ ნაკმენი არაა. აი ვერ ვიგებ რა არის. იმიტომ რომ მე, რავი, ხო არ მკმენს, რავი, რას უნდა ეკმინა ესე, რომ ამდენი ხანი თან აი შემიძლია ამოვიგრინჯო. და ეს თითი მაქვს დასიებული, იმიტომ რომ ორ ადგილას ფხა შემერჭო. თითქოს არ მეტყობა, მაგრამ ტკივა აშკარად სადღაცას არის. ადე მანან, ადე. ქათა მყავ ერთი წიწილა მყავ გამოსაშვები, იმიტომ რომ ენდაურებიც გარეთ დავტოვე გუშინ. არ აღარ შესცივდებათ მეთქი და მშვენივრად გრძნობენ თავს. პატარა ქათმებიც გარეთ არიან.. წიწილა მყავ გამოსაყვანი ერთი და ის დიდი ქათამი და მაგას არ უშვებ ხოლმე დიდ ქათამს, სანამ არ გაიღვიძებენ ყველანი, იმიტომ რომ საშინლად ყივის. თქვენც ხომ გისმენიათ? მთელ სოფელს მამხობს ზედ, ისე ყივის. ხო, რაც შეეხება ინკუბატორს, რა ვიცი, რამდენი დღეა? მეხუთე დღეა? მოიცადე, ორშაბათს დავდგი? ორშაბათი, სამშაბათი, ექვსშაბათი, ხუთშაბათი, მეხუთე დღეა. ინკუბატორი მუშაობს იდეალურად. რა ვიცი აბა. რა ვიცი, წყალს ვამატებ, გრადუსი ძალიან კარგად აქვს. სატენი არ გაცხელებულა, კარგად არის, თან სიგრილეში დგა თვითონ. წესით სამი დღის მერე შემიძლია ფანრით გავლანდო კვერცხი. ნაყოფი არის თუ არა შიგნით ნახავ. მაგრამ ვერ ვრისკავ მერა. ვნახოთ აბა ამაღამ თუ არ დამავიწყდა, აი კვერცხებს რო ამოვაბრუნებ, სადღაც 6 და 6-ის მერე ვატრიალებ ხოლმე, როცა მოხერხებ 6-დან 12-მდე. უფრო გვიან რა არ ვრისკე უფრო. ხო და აი მაშინ თან დიდი ხანი არ მინდა გადმოვდგა, იმიტომ რომ მერე იმას კარგავს გრადუსს. ეხა ამას კარგად დავიბან სარეცხის საპნით, წეღან ჩვეულებრივით დავიბან, ეხა სარეცხის საპნით დავიმუშავებ კარგად. არ ვიცი რა არის. თითქოს კანის ქვეშ მაქვს აი პატარა სითეთრეები, წერტილები. აბა კოკისთან არც ერთი არ იქნებით. აი ჩაპლინა. აი დედას ჩაპლინა მოვიდა. როგორ ხარ დედი? აი მე რანაირი ხმა გაქვს გოგოსნაირი ნაზი. დაიცა ერთი წუთი ბიჭო შენ რაღა მოგ. შენ გოგო ხარ და იმიტომ ხარ ისეთი ნაზი. მე ამის ყურების ჩაწევა მიყვარს, ყურების ჩაწევს. წყალი არ გაქვთ ჯერ მოლამაზებ. ვაი მიხავი და გისხავთ. გაკოცო. ჩემ კოცნო ჩაპლინა, ჩაპლინა. კუშკუშა. მოდი, პანდა შენც მოდი ჩემთან, მოდი. პანდა მოდი. აი ესე ჩაგეხუტები რა. არ გაგიშვებ. არ გაგიშვებ, არ შემიძლია შენი გაშვება. ჩემი გოგო ხარ. გენაცვალე ხმაში. წავედი დაგემშვიდობებით, ბაბა ბედნიერი დღე ყველას.